მოგესალმებით მეგობრებო, ვარ Crazy Mate დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. როგორც ხედავთ, არის ძალიან მაგარი ჩესტები გასახსნელი, ეს არის ცოტათი ძველი ვიდეო, რაც არ მიჩვენებია სამწუხაროდ თქვენთვის და ეხლა შევესწრები რომ გავახმოვანო და გაჩვენოთ თუ რა მივიდა ამ ჩესტებში, ეს ფრი ჩესტები გავხსნათ და მადლობელი დაგჩებით თუ დაალაიქებთ ვიდეოს და თუ ამოვარდა რეკლამა გთხოვთ დააკლიკეთ და დამეხმარეთ, რაც საკმაოდ კარგი იქნება ჩემთვის. ნუ ახლა გავხსნით, როგორც ხედავთ Crown Chest-ი 4 ჯემი ამოვიდა, რაც ძალიან კარგია, ბარბარიანები, გობლინები, შემდეგი ბათლერამი და Epic Card-ი Dark Prince-ი. მშვენიერია Dark Prince-ი, ბევრი იყენებს, მაგრამ რასაც სამწუხაროდ მე ვერ დაუმუღამე. ნუ შემდეგი მოდით გავხსნათ Giant Chest-ი 860 გოლდი, ბიცები 77, Epic Card-ი ბალონი 1, შემდეგი არის ბარბანიანები, რასაც არ ვიყენებთ და ასევე Wizards არ ვიყენებთ, რომელიც ამოვიდა 58. ნახოთ შემდეგი რა იქნება, მეგობრებო, ნახოთ რა კარდები ამოგივა Magical Chest-ში. იმედია ამოვა Legendary, ნახოთ 1200 გოლდი. შემდეგი არის Inferno Tower-ი 1, Hellspell-ი 1, Fireball-ი 9 ამოგივიდა, მეგობრებო, Canon Card-ი ამოვიდა 1, Royal Giant-ი 93, Mini Pekka ამოვიდა 14, მშვენიერი კარდია და Witch-ი 4. ლეგენდარი აქ არ ამოქსულია სამწუხაროდ. ნახოთ შემდეგ Magical Chest-ში რა ამოვა, მეგობრებო. 1200 გოლდი, როგორც იცით, მოუმატეს გოლდის რაოდენობა Magical Chest-ში. მინიონები ამოვიდა, ბარბარიანები ამოდის თითქმის ყველგან, Heroes-ი 22, Goblin Gang-ი 47, Ice Golem-ი 8, რაც საკმაოდ ცუდი კარდია ჩემი აზრით, Mega Minion-ი და Golem-ი 4. Golem-ი არის საკმაოდ კარგი Epic Card-ი, დამერწმუნებით, მეგობრებო, და ეხა გავხსნით Super Magical Chest, მეგობრებო, აქ უნდა მოვიდეს, რა თქმა უნდა, Legendary 6600 გოლდი, ზეპი 112, მეგობრებო, რამდენია? Goblin Gang-ი 115, ძალიან მაგარი ჩესტი გახადეს Super Magical-ი, Mega Minion-ი 45, შემდეგი არის Goblin-ები 337. ფურეისი 103 და როგორც ხედავთ არის შემდეგი ლეგენდარი, მეგობრებო, ნახოთ რა მოვიდა ამ Super Magical Chest-ში და ეს არის, ნახოთ რა იქნება, Inferno Dragon-ი, რაც საკმაოდ ცუდი კარდია, იმიტომ რომ ამას საკმაოდ ადვილად ვაჩერებ Wizard-ით, Electro Wizard-ით და Goblin Barrel-ი ამოვიდა 25, მეგობრებო. საკმაოდ კაი ჩესტ ოპენინგი იყო, შვენიერია, იმედია მოგეწონათ. ნახოთ ახლა გადავიდეთ და აი ამ დეკით შეუტიოთ, შეტევა გავაკეთეთ და ნახოთ რა გავაკეთეთ და როგორ შეუტიეთ და მოიგეთ თუ არა. ნახოთ რა იქნება, შედარებით პატარა ვიდეო გამოვა, მაგრამ მალე გადავიღებ შემდეგ ვიდეოსაც, არ მოიწყინოთ, მეგობრებო, და დაუდებ, რა თქმა უნდა, 2-3 დღეში დაიდება შემდეგი ვიდეო აუცილებლად და იმედია მოგეწონებათ. ეს იქნება ახალი ჩელენჯი, რომელიც დაიდო დღეს, მეგობრებო, როგორც იცით, უნდა მოვიდეს, ანუ თუ 12-ზე მოიგებთ, გავხსნით Legendary Chest, ხო, Legendary Chest-ია, რაც საკმაოდ კაი ჩელენჯია, დამერწმუნებით და იმედია ავალთ და გავხსნით Legendary Chest. აქ ჩვენ უტევთ Electro Wizard-ით და მეორე არის Dark Witch-ი. ნახოთ თუ მივაყენებთ damage Tall Towers-ზე, მაინც მშვენიერია. ცოტათი მაინც დავაკელით, რაც ძალიან კარგია, 2183-ზე დაუტოვეთ. ნახოთ შემდეგზე რას მოვიმოქმედებთ. გოლემი დავსვით, როგორც ხედავთ და გამოუშვა მოწინააღმდეგემ ლავა. ლავა, რაც საკმაოდ დამერწმუნებით ყველას ეზიზღება, სადღაც 95%-ს ეზიზღება ეს ლეგენდარი. უფრო კაი იქნება თუ სუპერსელი გამოასწორებს და რაღაცას დაამატებს, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აი დაიშალა Inferno Tower-ი და მორჩა, აი არაფერი აღარ შეუძლია მას, მაგრამ არსეოს მისი სტრატეგიებიც, ანუ შესაძლებელია უკანა მაგათათ Electro Wizard-ის გაყოლება, სხვადასხვა რაღაც კარდების, რომელიც ასე შეუძლია უკანიდან დიმეიჯი მიაყენოს და ანუ support-ი გაუწიოს ამ cards, ამ legendars, ასე რომ არსეოს ესეთი დეკებიც, რომელიც ანუ ამ შემთხვევაში ლავა არის გამოსადეგი, ასე რომ ნუ ვიტყვით, რომ თლად ცუდი არ არის, მაგრამ მე მეზიზღება პირადად ეტყვით, რომ მე ვიყენებდი საკმაოდ ადრე ამ cards, ამ legendars და ასე რომ თქვათ, ძალიან ბევრი მოწინააღმდეგე ადვილად უკრავდებოდა ამ cards და ასე რომ ანუ დაბალ level-ებზე კი შეიძლება ამის გამოყენება, მაგრამ აი 3000 რო აცდებით უკვე გირჩევთ, რომ არ გამოიყენოთ და იხმაროთ და გამიხმაროთ რა გამოიყენოთ სხვა legendarები, რა თქმა უნდა, თუ ყავთ.
Ну ак როგორც ხედავთ, ისინი ჩეტევაში გადმოვიდნენ, აქ დაკარგეს სალი თაუერი და ჩვენ ვესდებით რომ ავიღოთ ეს მეორე თაუერი. რაც შეიძლება გაგვიჭirdes, მაგრამ არის შესაძლებელი, რა თქმა უნდა, და შეიძლება ავიღონ ჩვენი თაუერი, რა საკვირველია და ჩვენც ავიღებთ. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს უპირატესობა, იმიტომ რომ ცალი თაუერი აღებული აქვს, ცალ თაუერს თუ აგვიღებენ, არ არის პრობლემა, აი როგორც ხედავთ, აუღეთ მეორე თაუერიც და ამ შემთხვევაში უნდა ვეცადოთ რომ დავიცვათ თავი, აქ ელექტრო ვიზარდი იქნებოდა, კაი იდეა და აქ ზაპი, რა თქმა უნდა, შვენიერი აქ გობლინ გენგიც მოვკალით და აქ არ ამგონია რომ უკვე წავაგოთ, ხო, არ ამგონია წავაგოთ, იმიტომ რომ მოგებულია ეს თამაში. შვენიერია ძალიან კარგი მეგობრებო. ნახოთ რა იქნება აქ, ელექტრო აქ ფაიერბოლით გავანადგურებთ, რა თქმა უნდა და რა საკვირველია მეგობრებო. დღეისათვის სულ ეს იყო, იმედია მოგეწონათ მეგობრებო ეს ვიდეო. დალაიქეთ, დაკომენტარეთ. ხო, პასუხები დაიდება ამ გათამაშების ამთვის ბოლოს და იმედია არ მოიწყენთ. დღეისათვის სულ ეს იყო, ალბათ თქვენიცით და მომავალ შეხვედრამდე. I'm so happy.